მე ვთვლი რომ არ შეიძლება ოდნავ მაინც დავაკნინოთ ამ სტატუსის ჯერ სტატუსი არ არის რეკომენდაცია სტატუსისთვის და დეკემბერში იქნება საბოლოო პასუხი არ მინდა არ ხო ნუ რადგან კომისიამ დასკვნა გააკეთა ეს სავარაუ ფაქტიურად გადაწყვეტილი ამბავია ანუ რადგინად გააკეთეს ფოცებო გადაწყვეტილი ამბავია არა არა მე ვფიქრობ რომ ჯერ ერთი ვიღაცების რეაქცია არ მგონია რომ ზღარ გადასული იყო და სიხარული ძალიან ბუნებრივია იმიტომ რომ ამ ეს ხო სტატუსი რაღაც მექანიკური ის არ არის თავისთავად ამის მოცემის ფაქტი არის ძალიან მნიშვნელოვანი ევროპამ რამხელა ასე ვთქვათ აი ამ ხელისუფლების პირობებში რომ ევროპა ამას აკეთებს ამითი ხაზგასმულად გვაჩვენებს ჩვენ ამ ქვეყნის თითოეულ მოქალაქეს თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს საქართველოს როგორც პოლიტიკურ სუბიექტს როგორც ქართველი ხალხს როგორც რაღაცა ნების ევროპული ევროპისკენ სვლის ნების გამომხატველ საზოგადოებას როგორ აფასებს და ხედავს ამას ყველაფერს ევროპა ეს ფაქტი მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია და სიხარულის გამომწვევიც არის და მისალოციც იყო რა შეეხება არა მე ერთი წუთი მე ვთქვი რომ ეს არ ნიშნავს მეთქი ევროპის წევრად გახდომას თუ არ დაიმსახურებ ეს სტატუსი გექნება 30 წელი კიდე გასაგებია თურქეთს აქვს ესე მაგრამ აქ სხვა რამეში არის საქმე ის რომ წვანე შუქი ანთი ამ შუქ ნიშანზე და ამ გასაყარზე ერთ მხარეს სადაც არა თუ მწვანე შუქი ანთი არამედ მათრახით მიგვედენებიან და რუსეთი ქვია და აქეთ მეორე მხარეს არის მთელი რიგი დაბრკოლებებისა ჩვენნაირი საზოგადოებებისთვის რომლებსაც ჯერ ზრდა და განვითარება გვჭირდება იმისთვის რომ აი ამ გზას გავუყვეთ რომელსაც მიყვართ აი ამ შვიდობისა და კეთილდღეობის უაზისში რასაც ევროპა ქვია აქ მწვანე შუქის ანთება ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მგონია და სტიმული მგონია ჩვენი საზოგადოებისთვის რომ მან ზრდა და განვითარება გააგრძელოს. რა შეეხება რომელიც იდგა ამ ევროპული იდეის დაცვის ავანგარდში ირაკლი არა ამ საზოგადოებას გამოაყენებინა რა თქმა უნდა და ეს საზოგადოების და ბანალურ რაღაცას ვამბობ 1000 ჯერ ნათქვამს უკვე ამ დღეებში რომ ქართული საზოგადოება თავისი ნაკლით თუ პოზიტივით ღირებულებით თვალსაზრისით მინიმუმ დეკლარირებული ღირებულებებით ის არის ევროპისკენ მომართული და ერთი რამე რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარია რომ ეს ყველაფერი თლიანად გაჯანსაღება დამოკიდებულება ევროპის გავლენის ზრდა ამ საზოგადოებაში თუ ჩვენ ესე საპირწონეზე დაუდებთ ამას კოცების მთავრობას რომელიც ერთმნიშვნელოვნად ასე ვთქვათ ამჟღავნებს და ასხივებს პრორუსულობას ძალიან თვალსაჩინოდ მოხდება მათი კიდევ უფრო გარიყვა და მოწყვეტა ამ საზოგადოებისგან რაც უფრო ჩვენ მომიმატებთ ხარისხში მით უფრო კვაზი და ანაქრონიზმი მათ გადაიქცევა ის ხელისუფლება რომელიც ყავს რომელიც იძულებული გახდება ან უფრო მკაცრი და სადამსჯელო მიმართულებით წავიდეს და მეტი აგრესია და მეტი ძალადობა გამოიყენოს საზოგადოების მიმართ ან თავისთავად დაემორჩილება ამ საზოგადოების ნებას და სადღაც ალბათ არჩევნებზე დაიქვემდებარება წვლილებას თუ შეიძლება ჩვენ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში შეგვესრულებინა რეკომენდაციები და ზოგადად იმ გაცხადებული დღიდან ედუარდ ჩევარდნაძის პერიოდიდან როცა გამოვაცხადეთ რომ მე ვარ ქართველი და მაშასადამე მე ვარ ევროპელი ამ დროიდან მოყოლებული ყველა რეკომენდაცია რომ შეგვესრულებინა ჩვენ რომ ვიყოთ როგორი ქვეყანაც არის ფინეთი საათანახევარში ყოველგვარი სტატუსის და დათქმების გარეშე მიგვიღებდნენ როგორც ნატოში ისე ევროკავშირში და მთავარი ჩემი კონცეფცია არის ეს რომ იქ სადაც არსებობს პირობები რომ მიიღონ
და რისიც რაღაც კლუბის თუ დიდი ოჯახის წევრობა, სადაც რაღაც კრიტერიუმები ჭირდება, აი ეს კრიტერიუმები როცა იქნება დაკმაყოფილებული, მაშინ მიგვიღებენ და მაშინ იქნება ნამდვილი წრფელი სიხარული, რომ ჩვენ თურმე იმ ღირებულებების მატარებელი ქვეყანა გახდეს. ფინეთმა წევრობა რო შეიტანა ნატოსი, რა მალე მოხდა ეს ყველაფერი, ყოველგვარი მაპის, რუკის, პლაკატის და ყველაფრის გარეშე. იმიტომ კი არა, რომ ფინელები უფრო უყვართ. უბრალოდ ის ქვეყანა იმ კრიტერიუმებს წაჭი თუ არ ხვდები გაიარა ეს გზა, ხო? კი, იმ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს 3 წელიწადში, კი, 3 თვეში. აა, რეალურად ამერ მეტყვი. იმ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, ხო, ხო, კი, მაგრამ ნუ ეგრევე უთხრეს, რომ კი, როგორ არა, ოღონდ თქვენ მოდით და ჩვენ რა ამის თქმა მინდა, რომ მინდა ვიყოთ ქვეყანა, სადაც რომელთან ურთიერთობა ცივილიზებული სამყაროსთვის არ არის რაღაც მოგდებული ავანსი. იმიტომ რომ ჩვენ დღეს როგორი ქვეყანაც ვართ, ასეთი ქვეყნებს ევროკავშირში არიღებენ საბოლოო ჯამში. და სტატუსი ჩვენთვის უნდა იყოს ახლა აი ამ დათქმების შესრულების. ეხა მაინც მოგცემენ თუ იძახე არც იმ სამ პუნქტს, თორემ არც ერთ პუნქტს არ შეასრულე. საკმაოდ მჟავე სახეები ჰქონდათ ყველა. იცი რა არის? აი ეს მჟავე სახე მე მგონი მოგვეჩვენა. ა ვერიზე იმეს რუსეთის შიშით, მაგრამ ეგენი ხო მაგას მერე თავის მაყურებლებთან და თავის ამომრჩევლებთან ასე აპოზიციონირებენ, რომ ეხა არ ვიზე იმ, ჩვენ კი გვიხარია, მაგრამ არ ვზეიმებთ, იმიტომ რომ რუსეთი არ გაღიზიანდეს. აი ორ კონცე ვიბრძვით რაღაცა თითქოს პრაგმატული ბჭყალებში პოლიტიკა მათი. რატო აი გამო ევროკავშირის კარზე პროპაგანდისტულ არხებს არ უყურებ? აი იქ არის ზუსტად ეს პოლიტიკა გატარებული, რომ იქით რუსეთი დავაშოშმინეთ, აქეთ სტატუსი ავიღეთ, იქ ამერიკა, იქ ხელი ჩამოგვართვა ამერიკა, იქ ჩინეთთან დავლაგდით და ჩვენ ვართ აი რაღაცა მრავალსვლიანი სისტემწარმომქმნელი უკიდურესად შორსმხედველი მთავრობა. ასე და ადამიანი ხომ მიდრეკილია დაიჯეროს ის რაც უნდა. ამიტომ ფორმულას მაყურებელს უხარია და სტატუსში ხედავს რაღაც იმედის ნაპერწკალს, იმედის მაყურებელს უხარია, რომ ბიძინა რა ჭკვიანია, ყველაფერი მოახერხა. ეს ჩენი პოზიცია, რომ რაღაცა ეიფორიაში მე საერთოდ არა, მე ეიფორიაში მართლა არ ჩახო, არ მოგატყობთ. ხა ეიფორია მექნებოდა ევროკავშირის წევრი რო გამხდარიყავი. აი წევრი რო გავხდები, თუ ცოცხალი ვიქნები, მექნება და იმედი მაქვს, რომ იმ პერიოდში მოხდება ეს ამბავი და თურქეთივით არ მექნება კიდე მომავალი 30 წელი ევროპისკენ სევდიანი მზერა მიმართული. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რაღაც კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილო. მინდა და მეკუთვნის არ არსებობს გეოპოლიტიკაში. და ორი სიტყვით შენ რაც კითხავ ამის ვიმაზე არ მიპასუხე, აუცებ ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა ამას ხელისუფლება მაქსიმალურად შეეძლება, რომ შეეცდება, რომ თავი აარიდოს ამას. რეალურად ხო ხელისუფლება აწყობდა საბოტაჟს ამ ყველაფრის, ცოტათი ჟარგონს ვიხმარ და გაუჩალიჩა ევროპამ ქოცებს ეს სტატუსის საკითხი. დანარჩენ მოგცემენ და თავისთვის დაიტოვონ და ხო, ნუ აეს ხო კობახიძე არ გამოჩენილა ეხა, რამდენადაც მე თვალი ვადევნე დიდი ბაქი ბუქის მერე და ევროპის ლანძღვის მერე, ისე მდინარაძემ აიღო სრული უნამუსობა საკუთარ თავზე და თალაკვაძემ და პაპუაშვილმა და კობახიძე სიხარულს გახო არ გახდა ცუდად. არ ვიცი, შეიძლება, მაგრამ ფაქტი არის ერთი, რომ ისევ ჩვენი ქართული საზოგადოების, ქართული არასამთავრობო სექტორის, ქართული პოლიტიკური ძალების მთელი სპექტრის ყველა აქტიური ადამიანის შრომის მონდომების დამსახურებით თუ მოხდება ისევ და ისევ შემდეგი ნაბიჯების გადადგმა, თორე ქეთის ვეთანხმები იმაში, რომ ეს ქვეყანა ჯერ რა თქმა უნდა უმწიფარია იმისთვის, რომ მიიღოს რეალურად წევრობის რეფორმები გვჭირდება. წევრობა, რეფორმები, მათ შორის არა უბრალოდ რაღაც სახელმწიფო სტრუქტურების და სისტემის რეფორმა, არამედ საზოგადოებაში ტრანსფორმაცია ბევრი მიმართულებით, ის რასაც მართლა ბრტყელ სიტყვებად ვაბრახუნებთ, ხშირად არ არის რეალურად გამომხატველი იმ ცხოვრების წესი და წესის და იმ პატერნების, რომელიც ქართულ საზოგადოებაში პოპულარულია. სტატუსიც, აი სოციალური სტატუსი, ცოლის სტატუსი, ევროპის კანდიდატის, ეს რა თქმა უნდა თავისთავად რაღაცას ნიშნავს და რაღაც კრიტერიუმებს მოიაზრებს, მაგრამ მე უბრალოდ მინდა, რომ როგორმე ფორმალობების ფასადების და სიმბოლოების მოდუსიდან გადავიდეთ
ქმედით შინაარსობრივ ევროპელობასა და ინსტიტუციებში, სადაც აი მყარია რა ეს სისტემები, სადაც მუშაობს გამართულად, იქ უკვე მერე სტატუსის მიღებას კიდევ უფრო სხვა ის ენიჭება. ეხლა აი ეს რასაც თვითონ ამბობენ, რომ მაინც არ შევასრულებთ, მაგრამ მაინც მოგცემენ, საწავლენ, ცოტა იმას გავს ფეისბუქზე ვიხუმრე, რომ ქალებს რომ უნდა გაუშვი და დაბრუნდება, თუ აგინე და უფრო შეუყვარდები, აი რაღაცა ტოქსიკური ურთიერთობის მოდელით. ეხლა ისე არ მინდა გამომივიდეს, რომ მე საერთოდ არ მაინტერესებს, კალაძესავით არ ვამბობ, რომ არ მაინტერესებს სტატუსი გვექნება თუ არა, მაგრამ აი ეს ყიჟინა, რომ მორჩა უკვე ხვალ რაღაც კითხვებიც იყო, რომ მაგალითად ეხლა კიდე უფრო ადვილი ხო არ არის იქ რაღაც სამსახური და აი ეს მოლოდინე, ჩვენი მოლოდინები არ გახდეს ჩვენი პრობლემა და მე სტატუსი ჭამოთში არ გადაიზარდოს ეს ყველაფერი.